სალომე ზურაბიშვილის სასახლესთან და აღშფოთებული საზოგადოება რატომ აკიცებს ქვეყნის მთავარსარდალი, რომ ქართულ ჯარს თავისი დაცვა არ შეუძლია. ხელისუფლება პოლიტიკური კრიზისიდან გამოსავალს ისევ კონტრაქციებში ხედავს რეფორმით და მისი გამოყენებით აპირებს ქართული ოცნება ხალხის უპყრობილების გადაწყვეტილებას. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო დუმილით პასუხობს მთავარსარდალს, რომელიც ამტკიცებს, რომ ქვეყანას არ შეუძლია თავის დაცვა, რომ ჯარი არაა სათანადოდ მომზადებული და არ აქვს საკმარისი იარაღი. საქართველო უძლურია ამ რიტორიკის უკან არც ვლადიმერ პუტინი და არც რომელიმე სეპარატისტული რეჟიმი არ დგას. ამ სიტყვების ავტორი საქართველოს მეხუთე პრეზიდენტია. სალომე ზურაბიშვილი ამტკიცებს, რომ ქვეყანას, რომელმაც ის მთავარსარდლად აირჩია, თავისი დაცვაც კი არ შეუძლია. მის მოქალაქეებში თესავს პესიმიზმს და საჯარო განცხადებებით შეურაცხყოფას აყენებს ქართულ ჯარს. ზურაბიშვილის ამ გამონათქვამებს კი უმწვავესი რეაქცია მოჰყვა პოლიტიკოსების მხრიდან, სადაც პირდაპირ ამბობენ, რომ ეს არ არის უბრალო წამოწდენა. ნათია გოგსაძესთან განვაგრძობთ ამ მწვავე თემაზე საუბარს. ნათია, რას პასუხობენ პოლიტიკური ლიდერები ზურაბიშვილის უიმედობას და რას ფიქრობენ მის ამ გამონათქვამებთან დაკავშირებით? სირცხვილია ქვეყნის მთავარსარდალმა ბოდიში უნდა მოუხადოს არა მხოლოდ შეიარაღებულ ძალებს, არამედ მთელ საზოგადოებას. ამბობენ ორგანიზაცია ლელოს წევრები, რომლებიც სკანდალური განცხადების შემდეგ საპროტესტო ბრიფინგს მართავენ გმირთა მოედანზე საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალთან. სიმბოლურად იმის დასტურად, რომ ქვეყანას ყავს გმირები, შეიარაღებული ძალები, ის ადამიანები, რომლებიც მუდმივად ცდილობენ იყვნენ ქვეყნის სამსახურში და სწორედ ამ ადამიანებს მიაყენა შეურაცხყოფა ქვეყნის მთავარსარდალმა, ამბობენ ორგანიზაციის წევრები და ისინი აცხადებენ, რომ სალომე ზურაბიშვილმა ბოდიში უნდა მოუხადოს არა მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებიც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის იბრძოდნენ, არამედ იმ ადამიანებს, რომლებიც დღესაც იბრძვიან საქართველოს და მსოფლიო მშვიდობისთვის საერთაშორისო მისიებში. პრეზიდენტის მიერ გაკეთებული სრულიად სამარცხვინო, მოღალატეობრივი და კაპიტულანტური განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ საქართველოს არ ყავს და არც ეყოლება ჯარი. ქართულ ჯარს ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ სრული მხარდაჭერა გამოუცხადოთ და მადლობა ვუთხრათ. ლელო, თქვენს გვერდით არის, ქართველი ხალხი აფასებს თქვენს სამსახურს. პრეზიდენტმა საჯაროდ უნდა მოიხადოს ბოდიში და ასევე სასწრაფო განცხადება უნდა გააკეთოს თავდაცვის მინისტრმა, რომელსაც უკვე ძალიან დააგვიანდა და მისი დუმილი არის შემაშფოთებელი. თქვენ ქართველ ჯარისკაცებო გყავთ საუბედუროდ უღირსი მთავარსარდალი, მაგრამ ეს არის დროებითი. ის, რასაც თქვენ ემსახურებით, სამშობლო, ეს არის მუდმივი და ჩვენ მადლიერი ვართ თქვენი სამსახურისთვის. განცხადება იყო ანტისახელმწიფოებრივი და მიმართული საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ. პრეზიდენტმა შეურაცხყოფა მიაყენა არა მარტო მოქმედ ჯარისკაცებს, არამედ ყველა იმ ადამიანს, რომლებიც დაიღუპნენ საქართველოს ტერიტორიული დაცვის წინააღმდეგ ბრძოლაში, ასევე იმ ჯარისკაცებს, რომლებიც იმყოფებიან საზღვარგარეთ მისიებში, იმ იუნკერებს, რომლებიც დღეს სწავლობენ, როგორ გახდნენ ღირსეული ჯარისკაცები. ლელო მოუწოდებს პრეზიდენტს სასწრაფოდ მოიხადოს ბოდიში. ეს არ იყო მხოლოდ უღირსი მთავარსარდლის წამოწდენა, ეს არის შეგნებული რიტორიკა და ნიჰილიზმი, რომელსაც შეგნებულად თესავს საქართველოს პრეზიდენტი, აცხადებენ პოლიტიკოსები და ისინი ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილი მუდმივად თავს იმართლებს იმით, რომ მან ქართული ენა კარგად არ იცის, თუმცა ამის მიუხედავად ისინი უკვე დარწმუნებულები არიან, რომ მთელი სერია პრეზიდენტის მიერ გაკეთებული სკანდალური განცხადებების, რომელიც შეურაცხყოფს ქვეყნის თავმოყარეობას, მიმართულია იქით, რომ ქვეყანაში გაჩნდეს უიმედობა, რომ საქართველო ვერასოდეს ვერ დაიბრუნებს თავის ტერიტორიებს, ამიტომ პოლიტიკოსები მოუწოდებენ, ისე როგორც თავდაცვის სამინისტროს, ქართული ოცნების გუნდის წევრებს, ან გაემიჯნონ ამ განცხადებას, ან თავად თქვან, რომ ამ ტიპის რიტორიკის უკან მთლიანად მთელი ხელისუფლება დგას. ეს კაბატონი დასვეს პრეზიდენტის თანამდებობაზე და მიანიჭეს, აჩუქეს მთავარსარდლის სტატუსით და აი ხა ვიმკით ჩვენ ზუსტად ბიძინა ივანიშვილის აი ამ გადაწყვეტილების შედეგებს. მე მაინტერესებს ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ატარებს ქვეყნის მთავარსარდლის სტატუსს, ხომ მოუწევს ამ სტატუსით უახლოეს მომავალში ჩვენ ჯარისკაცებთან მისვლა. როგორ უნდა ჩახედოს მათ თვალებში და როგორ უნდა უთხრას, რომ თქვენ არაფერს არ წარმოადგენთ საერთოდ. თქვენ არ ჯარისკაცები არ ახართ, არ შეერაღება არ გაქვთ, თქვენ არ გაქვთ თავი რომ დაიცვათ თქვენი ქვეყანა. ეს უნდა უთხრას იმ ჯარისკაცებს, რომლებიც დღეს საერთაშორისო მისიებში ამაყად ატარებენ საქართველოს დროშად და ამაყად იცავენ
ჩვენს ქვეყანას და მართლა ცითით საჩვენებლები არიან და გამორჩეული სამხედროები არიან. მართლა წლების განმავლობაში რუდუნებით ნაშენები ქართული არმია ამ ქალბატონმა გადაწყვიტა რომ ერთ დღეში გაანადგუროს თავისი განცხადებები. არა ადეკვატურ პრეზიდენტთან გვაქვს საქმე. როცა ადამიანი ამბობს რომ ჯარი არ გვყავს, იარაღი არ გვაქვს და არც გვექნება არც ერთი და არც მეორე, როცა საქართველოს ყველაზე უფრო ძლავრი კონტრიბუცია ჰქონდა ერაყში, აქვს ავღანეთში, როცა ნატოსთან ჩვენი სვლის და ამერიკასთან დაახლოების ყველაზე მნიშვნელოვანი პარამეტრი არის სწორედ ერაყში, ავღანეთში ქართველი სამხედროების საქმიანობა, მათი რეპუტაცია ასე დროს, როდესაც ქვეყნის სახელმწიფოს მეთაური ამბობს, რომ არ გვაქვს და არც გვექნება, მამნებლობა ეს რა თქმა უნდა და სულაც არ გამოვრიცხავ მის ამ უვიცობასთან და არაკვალიფიცირებასთან ერთად იყოს გარეული ამ საქმეში საერთოდ ესეთი სკეპტიკური დამოკიდებულება საქართველოს ნატოსთან ინტეგრირების საკითხში. თუ ჯარი არ არსებობს და თუ შეწყალებაში კორუფციით არის დაკავებული, საერთოდ რას აკეთებს ეს ადამიანი? წავიდეს მაშინ და მოშორდეს იმ თანამდებობიდან. მაგრამ ეს არის მიზანმიმართული, დავაბრალებდი თვითონ რომ ვერ ლაპარაკობს კარგად და ეს არის მიზანმიმართული, შეგნებული დაკნინება ქართული სახელმწიფოებრიობის. და ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფიც არის თითოეული ქართველისთვის, ქართული ჯარის და ქართული არმიის. ეს არის შეგნებული აბუჩა დაგდება და დაკნინება. და ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ. მეც პირადად ასევე სამოქალაქო მოძრაობა, რომელსაც მე წარმოვიდნენ, რომ გამოვიდეს და საჯაროდ მოიხადოს ბოდიში თითოეული მოქალაქის და თითოეული ჯარისკაცის წინაშე. სალომე ზურაბიშვილის განცხადების გამართლება დღეს ძალიან გაუჭირდა თავად მმართველი გუნდის წევრებს, როდესაც ჯარზეა საუბარი, ყველა გაცილებით უფრო დელიკატურად უნდა მოეკიდოს ამ საკითხს აცხადებს ირაკლი სესიაშვილი. სოფო კილაძე კი ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილს ზოგადად უჭირს ქართულად თავისი აზრების ფორმირება. აქედან გამომდინარე, მმართველი გუნდის წევრები ცდილობენ, რომ ამჯერადაც უხერხულობის განსაფათად გამოიყენონ ის, რომ ხშირად სალომე ზურაბიშვილი აკეთებს არასტანდარტულ განცხადებებს, ძალიან უხერხულ განცხადებებს და სკანდალში ხვევს თელს უმრავლესობას იმის გამო, რომ მას ქართულთან აქვს პრობლემები, თუმცა როგორც გითხარით, დღეს მმართველი გუნდის წევრებსაც ძალიან უჭირდათ რაიმე ტიპის გამამართლებელი განცხადებების გაკეთება. ბაგრამის საავიაციო ბაზაზე მოხდა თავდასხმა და ჩვენმა ჯარისკაცებმა, 5 ჯარისკაცმა მიიღო მსუბუქი დაზიანება და მე მათ გამოჯანმრთელება მინდა ვუსურვო. ჩვენი ჯარი, ჩვენი ჯარისკაცები არიან ჩვენი სიამაყე და ამიტომ მე ყველას მინდა ვთხოვო და მოვუწოდო, რომ ყოველთვის როდესაც საუბრობთ ჯარზე და ჩვენს ღირსეულ ჯარისკაცებსა და ოფიცრებზე, უნდა ყოველთვის მეტი სიფრთხილით მოვეკიდოთ, რამდენადაც ეს არის უკავშირდება ჩვენს ეროვნულ გრძნობებს და ემოციებს და ეს ჩვენი ახალგაზრდების პატრიოტული აღზრდისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყოველთვის ხაზი გაუსვათ ჩვენი ჯარისკაცების და ოფიცრების, ჩვენი საერთოდ ჯარის მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ ამ შემთხვევაში ქალბატონი პრეზიდენტის განცხადება მიუხედავად იმისა, კონტექსტი იყო შედარებითი განათლებასთან თუ კულტურასთან ამას მნიშვნელობა არა, რა თქმა უნდა, მეტი სიფრთხილე და უნდა ყოველთვის დავიცვათ ის ემოციები, რაც უკავშირდება ჩვენ ღირსეულ ჯარისკაცებს. ჩვენ რა თქმა უნდა გვყავს ჯარი, ჩვენი შეერაღებული ძალები, რომლის იმედიც გვაქვს ჩვენი სამშობლოს დაცვისთვის. მე მგონია, რომ ქალბატონი სალომე სხვა რაღაცას გულისხმობდა, ალბათ იმის თქმა უნდა, რომ ჩვენი ხსნა, ჩვენი მთავარი მიმართულება არის განათლება, მეცნიერება, ამას გულისხმობდა ალბათ. და ვერ გამოხატა სათანადოდ რისი თქმაც უნდა. ჩემი აზრით ესე მოხდა. თავდაცვის სამინისტროს განმარტებას ამ ეტაპზე ელოდება მთლიანად მთელი პოლიტიკური სპექტრი და საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც შეურაცხყოფილია სალომე ზურაბიშვილის ასეთი განცხადებებით და საინტერესოა, რას გადაწყვეტს ირაკლი ღარიბაშვილის უწყება, დაიცავს თუ არა ის მაინც მუნდირის ღირსებას და გაემიჯნება იმ ტიპის განცხადებას, რომ საქართველოს ვერასოდეს ვერ ეყოლება პროფესიული არმია.
ნათია გოგსაძემ გაგვაცნო პოლიტიკური რეაქციები პრეზიდენტის ხმაურიანი განცხადებების შემდეგ. სალომე ზურაბიშვილის პესიმისტური განცხადებებით კი შოკირებული და გაოგნებული არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები დარჩნენ. დიპლომატიური კორპუსი და პარტნიორი სახელმწიფოების ელჩები გაკვირვებას ვერ მალავენ და ვერ გაუგიათ, რატომ შეიძლება დააყენოს მთავარსარდალმა მისივე ჯარის შესაძლებლობები კითხვის ნიშნის ქვეშ. მით უმეტეს იმ ქვეყნის მთავარსარდალმა, რომელიც რუსეთის სამხედრო აგრესიის მსხვერპლია და რომელიც ყოველდღიურად განიცდის ოკუპაციას. ნათია წოწონავა განაგრძობს თემაზე საუბრას და გვეტყვის უფრო კონკრეტულად რა გახდა დიპლომატების გაკვირვების მიზეზი. დიახ, მას შემდეგ, რაც ქვეყნის მთავარსარდალმა გააკეთა, შეიძლება ითქვას, რომ საერთაშორისო სკანდალის დონის მქონე განცხადება, ჩვენ ვკითხეთ ამ განცხადებაზე თუ რას ფიქრობენ ის ადამიანები, რომლებიც ქვეყანაში კარგად არიან ინფორმირებული სამხედრო ძალების მდგომარეობასთან დაკავშირებით. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები არიან სწორედ ეს ადამიანები და მათი რეაქცია შეიძლება ითქვას, რომ იყო საკმაოდ მძიმე, მათთვის გაუგებარია თუ რა იგულისხმა ქვეყნის მთავარსარდალმა მასში, როდესაც ამბობდა, რომ ქვეყანას არ ყავს არც ჯარი და არც იარაღი აქვს. ისინი ამბობენ, რომ ქვეყანას ყავს ძლიერი ჯარი და ძლიერი ჯარისკაცები, რომლებიც იბრძვიან იმისთვის, რომ ქვეყნის რეპუტაცია იყოს ძლიერი და მათ შორის მათთან აქტიურად თანამშრომლობს ევროკავშირიც. პრეზიდენტმა თქვა, რომ არ გყავთ ჯარი, მე არ მსმენია ამ განცხადების შესახებ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თავად პრეზიდენტს სმენია თქვენი არმიის შესახებ, რომელიც ტრანსფორმაციის პროცესს გადის და ძალიან წარმატებულია. მე არ შემიძლია განცხადების გაკეთება, მხოლოდ თქვენგან მოვისმინე მისი სიტყვების შესახებ. ბატონო ელჩო, იცით თუ არა, რომ საქართველოს ყავს არმია? Of course it does. I visited. We have very good cooperation also with the Georgian army and some fleets and from our point of view, as a neutral country. I don't know exactly how the quote was. ჩვენ პატის ვცემთ ქართულ ჯარს. ისინი ძალიან კარგად მომზადებულები არიან და ამას ევროკავშირიც აფასებს. როგორც მოგახსენებათ, ქართველი ჯარისკაცები ჩვენთან ერთად ერთ მისიაში არიან ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკასა და მალიში. ამგვარი დახმარების გამო ჩვენ ძალიან მადლობლები ვართ. ასევე ავღანეთის მისიაში ქართული ჯარისკაცების საქმიანობა ძალიან ეფექტურია. ეს კი ნიშნავს, რომ ჩვენ ქართული არმიის სახით ძალიან ძლიერი პარტნიორი გვყავს საქართველოში. European Union also profited from that. დიახ, ქვეყნის მთავარსარდალმა ეს საკმაოდ ქვეყნისთვის დამაზიანებელი განცხადება გააკეთა ქართული ენისა და კულტურის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე. სწორედ ამ განცხადებამ გამოიწვია ის საკმაოდ მძიმე რეაქციები დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების მხრიდან, რომელიც თქვენ სულ ცოტა ხნის წინ მოისმინეთ. ეს ნათია წოწონავა იყო. სალომე ზურაბიშვილის უიმედო და პესიმისტური განცხადებებით აღშფოთებული ახალგაზრდები კი დღეს პრეზიდენტის რეზიდენციასთან მივიდნენ და საქართველოს უიმედო მთავარსარდლის გადადგომას ითხოვენ. თამთა დოლენჯაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, თამთა, რა ხდება ამ წუთებში ათონელის ქუჩაზე პრეზიდენტის სასახლესთან? დიახ, პრეზიდენტის სასახლესთან მოსული ახალგაზრდები მიშა ამბობენ, რომ სწორედ აი ამ ეზოში არის ქვეყნის მტერი და შესაბამისად ისინი დღეს აქ მართავენ საპროტესტო აქციას იმ განცხადებებთან დაკავშირებით, რომელიც სალომე ზურაბიშვილმა სწორედ გუშინ გააკეთა. აქ მოვიდა მოძრაობა შეცვალე საინტერესო სხვათა შორის ბანერით, სადაც დავით ბაშარულის, გიგა ოთხოზორიას, ირაკლი კვარაცხელიას, არჩილ ტატუნაშვილის სახეები არის გამოსახული. მოძრაობა შეცვალიდან გიორგი ჩუტკერაშვილს შევხვდით ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, რას ნიშნავს ეს ბანერი? ნიშნავს იმას თუ არა, რომ სწორედ პრობლემები თავდაცვის უწყებაში ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ უფრო შეიქმნა. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო გუშინდელი ფაქტი, რომელიც გააკეთა საქართველოს მთავარსარდალმა, ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა. ეს იყო ქვეყნისთვის და ჩემი აზრით პირველ რიგში ქართული ჯარისთვის შეურაცხყოფელი, ხოლო აქ სტენდზე და ასე ვთქვათ ბანერზე ჩვენ კი ეს არის უთუოდ კავშირში ქართულ ოცნებასთან, იმიტომ რომ ამ სისტემამ განიცადა კრახი მთელი ამ წლის განმავლობაში და ეს სტენდი არის მისი სახე. არა მხოლოდ სალომე ზურაბიშვილის არაერთი განცხადებისა ქვეყნის საწინააღმდეგო, ასევე გვახსოვს ჩვენ კარგად ირაკლი ყარაბაშვილის განცხადებაც, რომ თითქოს საქართველოს არ დაუკარგავს ტერიტორიები, რაც არის რეალურად ტყუილი. და მინდა უბრალოდ კარგად შეხედონ ამ ბანერს და დაიმახსოვრონ რომ თუ რას უშვება სისტემა, რომელიც ვერ იცავს საკუთარ მოქალაქეებს. კი ბატონო, სისტემა, რომელიც ვერ იცავს საკუთარ მოქალაქეებს, ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით სწორედ აი ეს განცხადება აქვს მოძრაობა შეცვალეს წარმომადგენლებს, სალომე ოცნების მთავარსარდალი, სალომე ჯარისკაცები, მოკლედ აი ესეთი ტიპის ბანერებით არიან დღეს აქ მოძრაობა შეცვალეს ახალგაზრდები მოსულები. ანი ქართველიშვილი არის ახლა მოძრაობა შეცვალიდან ჩვენი სტუმარი. ანი, თქვენ რატომ
მოხვედი დღეს. რა არ მოგეწონათ სალომე ზურაბიშვილის განცხადება? სალომე ზურაბიშვილის განცხადება პირდაპირ იყო ანტისახელმწიფოებრივი, რადგან მან მიაყენა ძალიან დიდი შეურაცხყოფა საქართველოს თავდაცვას და ასევე ჯარისკაცებს, რაც არ ეპატიებათ აბსოლუტურად არავის და განსაკუთრებით პრეზიდენტს. მისი განცხადება რეალურად იყო არათუ პრეზიდენტის განცხადება, არამედ უთაუმხედრის განცხადება. კი ბატონო, დიდი მადლობა. ნიკა ნოზაძე, რატომ მოხვედი ნიკა აქ და რატომ გონიათ რომ სალომე არის მონა? სალომე არის მონა, ეს იცის საზოგადოების დიდ მენაწილეა და მოვედით კიდევ ერთხელ რომ გავაგებინოთ, თუ ქართულად ვერ გაიგებ, შეუძლია ფრანგულადაც წაიკითხოს. ეს ქალი არის ქვეყნის მტერი, მისი გამოწვეულია ის კონფლიქტიც, რაც დღეს გარეთში ხდება, ის შურძიებს ჯარისკაცებზე, რომელმაც წინა საარჩევნოდ მას მხარი არ დაუჭერეს და ყველაფერს აკეთებს, რომ იყოს საქართველოს მტრის ხმა და წარმომადგენელი საქართველოში. ამიტომ ჩვენ აქ მოვედით და მოვიტანეთ სიმბოლურად ხსნარი, ეხლა გაგხსნებთ. აი ჩვეულებრივი ხსნარი არის. არანაირი კანონდარღვევა, პოლიციელებიც აქ არიან და ხედავენ. ეს არ არის საღებავი, არ წარმოადგენს არც სიმბოლურად გვინდა რომ ეს გავასხათ იქ კარებთან და უთხრათ რომ ლაქა არის ჩამოსარეთი. შეწამლავთ სალომეს? კი. აი როგორც ხედავს ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენი მაყურებელი, მოძრაობა შეცვალის წარმომადგენლები აპირებენ რომ ხსნარით შეწამლონ პრეზიდენტის რეზიდენცია, აქ საპატრულო პოლიციაც არის. აქ უნდა გავასხათ. ანუ არ მინდა რომ ის აი სიმბოლურად ვაკეთებთ რომ ეს ქალის ტერიტორია უნდა შევწამლოთ და ეს ლაქა უნდა ჩამოურეცხოთ ქართულ საზოგადოებას. არ ვიცი რა მოლოდინი ქონა ვის, მაგრამ ჩვენ კარგად ვიცით რომ ეს არის ქართული მემკვიდრეობა. ეს ნიშნავს სიმბოლურად არის რა, ამით ჩვენ ჩამოურეცხეთ ის ლაქა, რაც დღეს საქართველოს სახელმწიფოს აქვს სალომე ზურაბიშვილის სახით და უნდა გაიგოს ყველამ რომ მონების და მტრის გამხმოვანებლების ადგილი სახელმწიფოში არ არის. კი ბატონო, დიდი მადლობა. მიშა, როგორც ხედავთ, მოძრაობა შეცვალა ერთგვარი პერფორმანსით მოვიდა დღეს ათონელის რეზიდენციასთან, მათ გაასხეს ზურაბიშვილის რეზიდენციასთან ქიმიური შენაერთების სითხე, ეგრეთ წოდებული ხსნარი და ცდილობენ რომ სწორედ ეს ლაქა ჩამორეცხონ საქართველოს, როგორც არის სალომე ზურაბიშვილი, ქვეყნის მთავარსარდალი. მთადოლენჯაშვილი გვერდთვებოდა ათონელის ქუჩიდან, სადაც ახალგაზრდების ჯგუფი სალომე ზურაბიშვილის ანტისახელმწიფოებრივ და მოღალატეობრივ განცხადებებს აპროტესტებს. სალომე ზურაბიშვილის სკანდალურმა განცხადებებმა აღაშფოთა და გააოგნა სასულიერო პირებიც. შემოქმედებმა მიტროპოლიტმა ზურაბიშვილის განცხადებებს პირდაპირ ქვეყნის ღალატი უწოდა. ქვეყნის მთავარსარდალი ესეთ განცხადებებს რომ გააკეთებს, ამას ჰქვია ქვეყნის ერის ჩაგდება სასოწარკვეთილებაში, ანუ უიმედობაში. ესეთი განცხადება დავით აღმაშენებელს, ერეკლე მეფეს, ვახტანგ გორგასალს ან სხვა ჩვენ საამაყო მეფეებს რომ გაეკეთებინათ, ჩვენ ყველა ომს წავაგებდით. რა არის და რა ქვია ამას თუ არა ქვეყნის ღალატი? არ დაუჯეროთ ქართველობო ამ შემთხვევით ქალბატონს, ჩვენ ღმერთი გვყავს და გვიფარავს, ჩვენ გადავრჩებით, წერს შემოქმედელი მიტროპოლიტი. მოღალატეობრივი განცხადებები და მოქალაქეებში პესიმიზმის მიზანმიმართული გაღვივება. ქვეყნის მთავარსარდალი ამტკიცებს, რომ ჩვენ არც ჯარი გვყავს და არც იარაღი გვაქვს. ზურაბიშვილის აზრით, საქართველო არც ეკონომიკური ექსპანსიით გამოირჩევა და ამის უნარიც არ გააჩნია. პრეზიდენტის სკანდალურ განცხადებას შეერაღებული ძალების დისკრედიტაცია დააფასებენ თავდაცვის ყოფილი მინისტრები და უშიშროების საბჭოს ყოფილი მაღალჩინოსნები. სამხედრო სფეროს სპეციალისტებს ეჭვიაქვთ, რომ სალომე ზურაბიშვილი ნიჰილიზმს მიზანმიმართულად აღვივებს და მისი განცხადებები საქართველოს უძლურების შესახებ ბიძინა ივანიშვილის რიტორიკის გაგრძელებაა. არ არსებობს რომ საქართველო სოფლიოში გახდეს ცნობილი ღვინით და სხვათა შორის თუ კარგად დაუკვირდებით, პრინციპში ერთი ძალიან მაგარი გამოფენის გამო. არც ჯარი გვაქვს, არც იარაღი და არც გვექნება. არც ის ეკონომიური ძალიან დიდი პოტენციალი, რომ უცებ დავიპყროთ თუნდაც რეგიონი. მაგრამ ჩვენ გვაქვს ის უზარმაზარი ძალიან ძლიერი იარაღი, რასაც ქვია ცოდნა, მეცნიერება, კულტურა. და თავდასხმა მოხდა ცოტა ხნის წინ ოპოზიციის ლიდერებზე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. გიგი უგულავა და გიორგი გაბაშვილი უცხოეთში მიფრინავდნენ, რა დროსაც მათ გაფრენის დარბაზში ორი პირი თავს დაესხა. ამ წუთებში ევროპული საქართველოს ლიდერები შინაგან საქმეთა სამინისტროში არიან გადაყვანილები. ვასილ დაბრუნდაშვილმა უფრო მეტი იცის მომთარის შესახებ, ის პირდაპირ ეთერში გვერდება და მოგვიყვება თავდასხმის დეტალებს. ვასილ გისმენთ. მიშა, თავდასხმა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გიგი უგულავაზე და გოკა გაბაშვილზე მოხდა დაახლოებით 9 საათის წინ,
როგორც ოპოზიციის ლიდერები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, ისინი მიფრინავდნენ უცხოეთში ერთ-ერთ მნიშვნელოვან ვიზიტზე, რა დროსაც მათთან უცნობი ადამიანები მივიდნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ამ დროისათვის გიგი უგულავაც და გოკა გაბაშვილიც გადაყვანილები არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში და მათი გამოკითხვა მიმდინარეობს. მათ ჩვენ ვესაუბრეთ ტელეფონით, რადგანაც ისინი უკვე როგორც უკვე გითხარით, გადაყვანილები არიან შინაგან საქმეთა სამინისტროში და ოპოზიციის ლიდერები აცხადებენ, რომ ამ თავდასხმის მიზანი იყო, რომ ჩაეშალათ ის უმნიშვნელოვანესი ვიზიტი, რომელიც უნდა განხორციელებულიყო. და გიორგი გაბაშვილი მივდიოდით, მიფრინავთ, უკვე შიგნით ვიყავით შესული ამ მოსაცდელში. ერთად მოვიდა ვიღაც სპორტული აღნაგობით შავი ეცვა ზემოდან და დაიწყო ჩხუბი. ერთი დაახლოებით ალბათ 2 წუთი გრძელდებოდა და შემდეგ მოვიდა პოლიცია და ისინი წავიყვანეთ აკითხვაზეოდა. ჩვენი მე ჭვიმაქ რომ უბრალოდ ეს ყველაფერი დაიდგა, იმიტომ რომ ჩაეშალათ ჩვენი წასვლა, რომელიც კონკრეტულად საქმიანი ვიზიტი იყო. თავად თუ გაქვთ ფიზიკური დაზიანებები ამ ჩხუბის შემდეგ? არა, რაღაც ნაკაწრი მაქვს, დიდი არაფერი არც მე და არც გოკას. აქ თვითონ ფაქტი აღსანიშნავი, ეს კლიმატია ესეთი შექმნილი, ეხა დილით გუშინ ამე რაც რუსთაველზე ხდებოდა, ეხა არის, ამით გონიათ რომ ვინმე შეაშინებენ. როგორც უკვე გითხარით, მომხდართან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება, ოპოზიციის ლიდერები ამ დროისათვის გადაყვანილები არიან შინაგან საქმეთა სამინისტროში. რა მოხდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მუშაობს ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი და მომხდართან დაკავშირებით უკვე დეტალურ ინფორმაციას მოგაწვდით ჩვენ შემდგომ გამოშვებაში. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა ოპოზიციის ლიდერებზე განხორციელებული თავდასხმის შესახებ და თავდაცვის უწყების პირველი პასუხი სალომე ზურაბიშვილის სკანდალურ და ხმაურიან განცხადებებზე, როგორც აღმოჩნდა ირაკლი ღარიბაშვილისთვის, თავდაცვის მინისტრისთვის კატეგორიულად მიუღებელი აღმოჩნდა ზურაბიშვილის განცხადებების რიტორიკა. ქართული ჯარი არის ძლიერი და ჩვენ გვყავს გმირი სამხედროები, ასე პასუხობს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის განცხადებებს. გუშინ გავეცანით ჩვენ საქართველოს პრეზიდენტის განცხადებას, რომელიც არის აბსოლუტურად მიუღებელი და კატეგორიულად მიუღებელი, ასე ვიტყოდი. ქართული ჯარი არის ძლიერი და ჩვენ ყავს გმირი სამხედროები. აი ეს მინდა უთხრა საქართველოს პრეზიდენტს. რა თქმა უნდა, ყოველად მიუღებელი არის საქართველოს მთავარსარდლის მხრიდან მსგავსი შინაარსის განცხადების გაკეთება. მე არ ვიცი, რას გულისხმობდა საქართველოს პრეზიდენტი, ალბათ საჭიროებს მეტ კონკრეტიკას და ახსნა განმარტებას მისი განცხადება, მაგრამ ჩემი მხრიდან როგორც თავისუფლების მინისტრის მხრიდან მე მინდა შემდეგი განვაცხადო, რომ ჩვენ ყავს გმირი სამხედროები, დიდება ჩვენ სამხედროებს. მე როგორც თავდაცვის მინისტრი გავაკეთებ ყველაფერს, რომ ქართული ჯარი კიდევ უფრო გაძლიერდეს და ჩვენი სამხედროები არიან საამაყო მოქალაქეები ჩვენი ქვეყნის. მე არ ვიცი რა იგულისხმება პრეზიდენტმა თავის განცხადებაში, თუმცა ვფიქრობ ამაზე თვითონ გააკეთებს განმარტებას. ჩემს მხრივ მე შემიძლია ვთქვა ერთი რამ, რომ თავდაცვის ძალები, საქართველოს თავდაცვის ძალები რეგიონში არის ერთ-ერთი სერიოზული თავდაცვის ძალები თავისი შეიარაღებით და მოდერნიზაციით. მინდა აღვნიშნო, რომ მოდერნიზაციის პროცესი მიმდინარეობს. ამის ნათელი მაგალითი არის თუნდაც ის, რომ სულ უახლოეს წარსულში შევიძინეთ ჯაველინის ტიპის ტანკსაწინააღმდეგო საშუალებები, ფრანგული თავდაცვის, საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობები. უახლოეს მომავალში კიდე ახალ ამბებს გავიგებთ, რომელიც დაკავშირებულია ჩვენ ჯარის გადაიარაღებასთან და შეიარაღებასთან. 5 ქართველი სამხედრო მოსამსახურე დაშავდა ბაგრამის საავიაციო ბაზაზე მომხდარი ტერაქტის შედეგად. ყველა მათგანის მდგომარეობა სტაბილურია და მათი ჰოსპიტალიზაცია საჭირო აღარ გამხდარა. როგორც თავდაცვის სამინისტრო აღწევს ინფორმაციას, ისინი აგრძელებენ სამხედრო ოპერაციაში მონაწილეობას. საქართველოს თავდაცვის ძალების მე-12 ბატალიონი მტკიცე მხარდაჭერის სამშვიდობო მისიას ავღანეთში ნოემბრიდან ასრულებს. ჩვენი დაშავებული ჯარისკაცები ამჟამად როგორ მდგომარეობაში არიან? არანაირი პრობლემა არ აქვს, ჩვეულებრივ პროცესში არიან ჩართულები. უბრალოდ ძალიან მცირე, აი ნაკაწრების დონეზე ჰქონდათ მცირე დაზიანებები. რამდენი სამხედრო ჯარში? აი, როდესაც 5 ჯარისკაცია სუნთლიანობაში. ჯარზე და ეკონომიკაზე გაკეთებული განცხადება არ ყოფილა ერთადერთი, რის გამოც პრეზიდენტს სრულიად პოლიტიკური სპექტრი და სამოქალაქო საზოგადოება დაუპირისპირდა. სალომე ზურაბიშვილმა ის უცხოელი პოლიტიკოსებიც გააკრიტიკა, ვინც საქართველოზე უმეტეს შემთხვევაში კრიტიკულ მასალას ამზადებს ან მოსაზრებებს ავრცელებს ხოლმე. პრეზიდენტმა მათ ცოდნა და კვალიფიკაცია დაუწუნა. სალომე ზურაბიშვილის გაგებით უცხოელ ანალიტიკოსებს საქართველოზე მასალის მომზადებისას ლეგიტიმაცია სჭირდებათ. იგივეს ფიქრობს პრეზიდენტის მრჩეველიც, რომელიც დასავლელ ანალიტიკოსებს საქართველოს შესახებ არაკომპეტენტური კვლევების მომზადებაში ადანაშაულებს. ის უცხოელები, რომლის დღეს წერენ საქართველოზე,
ან არიან უარყოფით დამოკიდებულებაში საქართველოს მიმართ, ან და არა აქვთ ის ცოდნა და მე არ ვამბობ რომ გამონაკლისები და კიდევ კარგი არ არსებობენ, მაგრამ ზოგადად არ აქვთ ის ცოდნა და კომპეტენცია, რომელიც მოდის იმისგან, რომ ქვეყანაში იყავი, ენა იცი და ჩვენ მეცნიერებთან ერთად გახცი შენ თვითონ მეცნიერები. ყველა თავის თავს ნებას აძლევს, რომ საქართველოს შესახებ რაღაცა წეროს, ისე რომ არავინ მას არ მისცა ის ლეგიტიმაცია, რომ დაწეროს საქართველოს შესახებ. ეს არ არსებობს არც ერთ სხვა ქვეყნის მიმართ. საზოგადოების უკმაყოფილების და პოლიტიკური კრიზისის გადაფარვას ქართული ოცნება ისევ კონტრაქციებით გეგმავს. თუმცა მართველი გუნდი პოლიტიკურად კეკლუცობს და ამტკიცებს, რომ ის არაფერ შუაშია საჯარო მოხელეების მობილიზაციასთან და ამტკიცებს, რომ ადამიანები საკუთარი სურვილით უწყობენ კონტრაქციებს ოპოზიციას. ნინო სამყურაშვილი განაგზობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. ნინო, რა განცხადებები კეთდება ორგანიზებულ კონტრაქციებთან დაკავშირებით? მმართველი პარტიის წევრები ამტკიცებენ, რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება ქვეყანაში დაცულია, ყველა შეუძლია რომ გამოხატოს თავისი აზრი და პოზიცია სხვადასხვა ფორმით, მაგრამ ეს არ უნდა გადაიზარდოს დაპირისპირებაში. რაც შეეხება იმ ნაწილს, არიან თუ არა თვითონ პასუხისმგებლები ამ ყველაფერზე, რომ კონტრაქციებს და რატომ აწყობენ ისინი კონტრაქციებს და რატომ არის მათი მხრიდან ხელშეწყობილი, ისინი ამბობენ, რომ ეს ასე არ არის და ნებისმიერი ადამიანი, ორგანიზაცია იქნება თუ საორგანიზაციო ჯგუფი თვითონ აკეთებს ამ ყველაფერს და ქართული ოცნება არ გეგმავს. რაც შეეხება პიკეტირებების ნაწილს, ამასთან დაკავშირებით ისინი ამბობენ, რომ ხვალ ჩვეულებრივად სხდომა ჩატარდება, რადგანაც პარლამენტი მუშაობს და მან მუშაობა უნდა გააგრძელოს. არის თუ არა საშიში ასეთი დაპირისპირება და მივა თუ არა ეს ყველაფერი უფრო მძიმე ფორმებამდე, ჩვენ ეს რა თქმა უნდა დღეს ესეც ვკითხეთ მმართველი პარტიის წევრებს, რადგანაც გუშინ გააკეთა განცხადება თამარ ჩუგოშვილმა, სადაც ის საუბრობდა იმაზე, რომ ყველაზე საშიში არის ის, რომ რაც ხდება ქუჩაში, რომ ახალგაზრდები ერთმანეთს უპირისპირდებიან და ქართული ოცნება გააფრთხილა, რომ ასეთი რამეები აღარ უნდა გააკეთოს. მმართველი პარტიის წევრები ამბობენ, რომ ისინი ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობას ვერ აიღებენ და მათი მხრიდან ასეთი კონტრაქციები მათი მტკიცებით არ არის მართული. გამოხატვის თავისუფლებას ჩვენი სახელმწიფო ყოველთვის დაიცავს და მეორეს მხრივ ყველას აბსოლუტურად მიუხედავად იმისა, ვინ ვისი მომხრე არის და ვის წინააღმდეგ იბრძვის, ამას მნიშვნელობა არ აქვს. მათი გამოხატვის თავისუფლება უნდა იყოს ძალადობის გარეშე. ეს ყველა უნდა გავითვალისწინოთ. სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სამართალდამცავი ორგანოები მოახდენენ რეაგირებას. ჩვენ, როგორც აქამდე იყო, ვიმუშავებთ და გავაგრძელებთ ჩვენს საქმიანობას, რაც უკავშირდება იმას, რომ რა ვალდებულებების გაგვაჩნია სახელმწიფოს წინაშე შევასრულოთ. ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე, რომ ერთ მხარეს აქვს გამოხატვის თავისუფლება, მაშინ სხვებსაც ვერ დაუშვით ჩვენ გამოხატვას საკუთარი აზრის, ვერც შეკრების და მანიფესტაციების უფლებას ჩამოვართ. მე ვთვლი, კანონი და კონსტიტუცია მოქმედებს ყველასთვის, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ არ იყოს ეს დაპირისპირება ადამიანებს შორის. არ აქვს მნიშვნელობა, ვის რა პოლიტიკური პლატფორმა უჭირავს, ვის რა პოლიტიკურ პლატფორმაზე არის, ვინ რა პოლიტიკურ პლატფორმაზე არის. მთავარი არის, რომ ჩვენ არ დაუპირისპირდეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანას არ აქვს ამის ფუფუნება, რომ აქ რაღაცა ერთმანეთის დაპირისპირებები გავმართოთ. ნახოთ რა გადაწყვეტილებებს მიიღებს მმართველი პარტია და როგორც შეხვდება ის მორიგ პიკეტირებას, რომელსაც ოპოზიცია ხვალ გეგმავს პარლამენტთან. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ თუ იქნება რაიმე გადაცნომები, სამართალდამცველები მათ ადეკვატურ პასუხს გაცემენ. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რუსთაველის გამზირზე კი ღამის ინციდენტების შემდეგ დღესდილიდან სიმშვიდეა. პარლამენტის შენობის წინ კვლავაც გაშლილია კონტრაქციის მონაწილეთა კარვები, რომლებიც ოპოზიციის მხარდამჭერების და მალხაზ მაჯალიკაშვილის კარვების გვერდით დარჩენას კიდევ რამდენიმე დღე გეგმავენ. ყოველ დღე ეს პროვოკაციები მოსალოდნელია, იმიტომ არის ეს გამოყვანილი, ეს შევინარჩუნოთ სიცოცხლე, ეს აქტივისტები, ეს ყველაფერი მოდის ხელისუფლებიდან. მე ამას ასე ვხედავ და სხვა რას ვფიქრობ. ინტერესი აქვს ხელისუფლებას? ხელისუფლებას ის ინტერესი აქვს, რომ რამენაირად ამ აქციის მონაწილეები წამოაგონ პროვოკაციაზე, ისინი ოცნების მომხრეებს კაციშვილს არ იჭერენ, არც ციხეში აჯენენ. თუ რამე შვენს მხრიდან პატარა ინციდენტი თუ მოხდა, ადვილად შეუძლიათ ციხეზე გაუშვან
და მათ ეს სჭირდებათ. დაუშვეს ესენი პოლიცია. გაუშვეს შემდგომში მეორე დაბრუნდნენ. მეორე როცა დაბრუნდნენ და გავიხედე გარეთ და ურტყავდნენ ბიჭებს, უბრალოდ ვერ მოვითმინე. მე ჩავერთე გაშველებაში, მაგრამ ამ გაშველებაში რა უნდათ, რა სიტყოდნენ? თვითონაც არიციან რა სიტყოდნენ, უბრალოდ აგინებდნენ ბიჭებს. თვითონაც მართლა არიცოდნენ რა სიტყოდნენ. მანამდე ეგ ბიჭები აი გუში კუჭაშვილის მოიწვა მე დაჯგუფებას დაუძახე მაგას მაგ დაჯგუფებმა კარვები რომ გაშალეს მაგათან მივიდნენ და საუბრობდნენ ამის შემდეგ წავიდნენ ეგ ბიჭები ეს განმავლობაში აქ ვიქნებით ალბათ ხალხად სავიქნებით და ზეგაც აქ ვიქნებით შემდეგ უკვე გეტყვით პასუხს რას ვაპირებთ და როგორ გეკმოთ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებთან იყო რაღაც დაძაბულობა ფიზიკური გაწევ-გამოწევა ჩვენი მოძრაობა შევინარჩუნოთ სიცოცხლე გმობსალადობას მთავარი მე თქვენს მიმართ პიროვნულად არანაირი აგრესია არ გამეშია მაგრამ თქვი რომ თქვენ ხართ პოლიტიკური მხარე ამიტომ თქვენს კითხვას არ ვპასუხობ ვინ დაგიწერა თქვენ ინტერესებს ყველა პოლიტიკური პარტია ყველა აქტივისტი იგივე ტექსტით საუბრობს ერთ იგივე ყველა პოლიტიკური პარტია ისე საუბრობს ანუ ყველა პარტია ყველა აქტივისტი სიტყვებსაც კი არ ცვლის და ამ ყველა პოლიტიკური პარტია და ვინ დაწერა ეს ტექსტი უი ყველა პოლიტიკური პარტია თუ პროტესტს გიცხადთ აბა ვიზე მუშაობთ მოხდა ინციდენტი რაც მოხდა და შემდეგ გადმოგვაბრალეს ესე უსირცხვილოდ და ესე ძალიან უტიფრად მალხას მაჩალიკაშვილმა კაცმა რომელმაც სხვათა შორის TV პირველის ეთერით შეგიძლიათ ლაივში ნახოთ როგორ ურტყავდა შვილის ტოლა შვილმოკვული მამა როგორ ურტყავდა შვილის ტოლა ადამიანს სახეში წიხლს ხელისუფლებას შექმნილი მოძრაობის კონტრკარვების გაშლამ კი პარლამენტის წინ სიტუაცია გუშინ რამდენჯერმე დაძაბა. ფიზიკური დაპირისპირების გამო ორი პირი ადმინისტრაციული წესით არის დაკავებული. პოლიციამ ისინი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან პირველი გამოჩენის დროს განარიდა. თუმცა ისინი ტერიტორიაზე ისევ დაბრუნდნენ, რის შემდეგაც ფიზიკური დაპირისპირებაც მოხდა. მანამდე კი მოძრაობა შევინარჩუნოთ სიცოცხლის წევრები მალხაზ მაჩალიკაშვილსაც დაუპირისპირდნენ. Quelli bravi a avere via მოვიდა ერთ-ერთი ქართულოსნობის აქტივისტი ბიზნეს აქტივისტი რომელსაც მოვიდა და შეურაცხყოფა მოგაყენა ჩემ მეგობარს ფიზიკური შეურაცხყოფა მოგაყენა ჩვენს ეს გამოისროლა დაზიანებული იყო ჩემი მეგობარი არის დაზიანებული ერთ-ერთი მეგობარი რომელსაც იჩხუბა ჩვენმა სამართალ დამცავებმა ხელი მოკიდა და მიყავდა იმის მაგურად რომ განერიდებია ან დაეკავებია ეს პიროვნება რომელმაც პროვოკაცია მოაწყო ჩვენი მარტებას მშვიდობიან კომიტეტზე პირდაპირ აი აქ ყოფი ადამიანების პირდაპირ წაქეზებით მოდიან და ამათი თანამოაზრეები და ამათი თანხლები არიან დღეს ვინც დაიწყო ეს იმას პირდაპირ ამის ფაქტია რომ დღემდე ეს არ ხდებოდა დღეს ეს ხდება პირდაპირ დღევანდელი მოსული ეს ჯგუფი არის იმისთვის მოსული რომ ეს პროვოკაცია იყოს და აქ მოხდეს რაღაც უბედურება სასამართლო რეფორმაზე მომუშავე ჯგუფი ხვალ პარლამენტთან დაგეგმილ საპროტესტო აქციას უერთდება. ისინი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების კანდიდატების სიის ჩაგდებას მოითხოვენ და მოუწოდებენ deputatებს არ დაუჭირონ მხარი არც ერთ კანდიდატს. მათი შეფასებით სია ხარვეზიანია და იუსტიციის საბჭო საზოგადოების თვალში დიდი ხანია დისკრედიტირებული. ჩვენ სამწუხაროდ ამ სიაში გვაქვს ორი კომბინაცია, როცა მოსამართლეებს აკლიათ ან კეთილსინდისიერება, ან აკლიათ კომპეტენცია, ან აკლიათ ორივე. ესეთი კომბინაცია გვაქვს ეს სია წარმოქმნილი. ეს სია თუ დაამტკიცა ქართულმა ოცნებამ, თუნდაც 15 კაციც რო დაამტკიცოს და თუნდაც 10-იც რო დაამტკიცოს, ეს იქნება სერიოზული დარტყმა თვითონ ქართულ ოცნებაზე. თუ დეპუტატების გარკვეული ნაწილი ფიქრობს, რომ დემარშით არ მიიღებს ამაში მონაწილეობას, ეს ასე თქვათ, ერთი ვარიანტია, მეორე არის და მე ამაში საწინააღმდეგოს ვერაფერს ვერ ვხედავ. მეორეა, რომ თუნდაც ის დეპუტატები, რომლებიც შევლენ დარბაზში, მათაც არ მისცენ ხმა არც ერთ კანდიდატს ამ სიაში, იმიტომ რომ არც ერთი მათგანი შერჩეული ცუდი პროცედურების საფუძველზე ფაქტიურად არალეგიტიმურად ქცეული ორგანოს მიერ იქნებოდა, ასე თქვათ, დამტკიცება იმ კანდიდატურებისა, რომლებსაც არ ეთანხმება საზოგადოების არც ერთი სერიოზული ნაწილი.
თბილისში 14 დეკემბერს ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ კონტრაქციაზე რეგიონებიდან საჯარო მოხელეების ჩამოყვანას მართველი პარტია დააფინანსებს. ამის შესახებ დღეს აჭარის მთავრობის ხელმძღვანელმა დაადასტურა ეს ინფორმაცია თორნიკე რიჟვაძე ამბობს, რომ ღონისძიება ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთან დაგეგმა და დაფინანსებასაც პარტია უზრუნველყოფს. საჯარო მოხელეებს 14 დეკემბერს დედაქალაქში დაგეგმილ აქციაზე დასწრებას აიძულებენ და სხვადასხვა რეგიონებიდან, მათ შორის აჭარიდანაც ორგანიზებულად თბილისში მოხვდათ. Ukraine არის ერთად ცოცხალი ადამიანი შეგიძლიათ მოიყვანოთ, ვინც ამბობს, რომ აიძულებენ წავიდეს სადმე თავისუფლებისას. აბა მომიყვანეთ. ანუ საუბრობ. აბა მომიყვანეთ და პირადად შევხვდით. ხო არ შეიძლება ყოველთვის ჩვენ საუბრობდეთ მოარულ ხმებზე, საუბრებზე და შესაბამისად ჩვენ გვიწევდეს მომიყვანეთ ცოცხალი ადამიანი. გადაუჩება მუნიციპალიტეტებს ამ საჯარო მოხელების წაყვანა თქვენი ინფორმაციით. სახელმწიფო რესურსის ხარჯზე არ ხდება ამ შეხვედრის ორგანიზება. რა რესურსის ხარჯზე მოხდება? ვინ დააფინანსებს? პარტია აფინანსებს თუ რა რესურსის ეკითხება? თქვენ იცით რომ ეს არის პარტიის ახალგაზრდული ფრთის ინიციატივა და რა თქმა უნდა შესაბამისი რესურსიც იქნება გამოყოფილი. 14-ში თუ მიდიხართ აქცია. დიახ, რა თქმა უნდა. ზუსტად იმ მოტივით, რა მოტივითაც აქ ვარ, ეხლა აღნიშნავთ ბუნებრივია მნიშვნელოვან თარიღს. რა თარიღია? საქართველოს გახდა ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, არანაირი დავალება. დღეს უკვე აღარ ცხოვრობთ იმ საქართველოში, როცა პარტიები აიძულებენ მოქალაქეებს რაღაც გარკვეულ ღონისძიებებზე იარონ. დედაქალაქის მთავრობასა და თბილისის მიკროავტობუსს შორის შეთანხმება მიღწეულია და უახლოეს პერიოდში ყვითელი მიკროავტობუსების პარკი 300 ერთეულით განახლდება. როგორც თბილისის მთავრობის ხდომაზე განაცხადეს, მგზავრობის ტარიფი არ გაიზრდება და კერძო სექტორთან ერთად ავტოპარკის განახლებაში მერიაც მიიღებს მონაწილეობას. დედაქალაქის მერმა განცხადება გააკეთა ტაქსების გახშირებულ დაჯარიმებასთან დაკავშირებით. კალაძის თქმით, ის არ მიესალმება თეთრი ტაქსების ზედმეტად აჭრელებას რეკლამებით და მიიჩნევს, რომ პატრული სამართლიანად წერს ჯარიმებს. გამოცხადდება ტენდერი 300 ერთეული მიკროავტობუსის შესყიდვასთან დაკავშირებით და ამ შესყიდვას განახორციელებს მუნიციპალიტეტი და დედაქალაქის მგზავრებს მოემსახურება მუნიციპალიტეტის კუთვნილი მიკროავტობუსები. მომდევნო პერიოდში ჩვენ კომპანიასთან საკმაოდ მჭიდრო თანამშრომლობით მოახერხებთ იმას, რომ უკვე შემდგომ პერიოდში კომპანია დარჩენილი პარკის ჩანაცვლებასაც გააკეთებს და მერიის მიერ შეძენილი მიკროავტობუსების გამოსყიდვასაც. რადგან ჩვენ საუბრობთ ზოგადად ჩვენს სატრანსპორტო პოლიტიკაზე, მინდა შევეხო ტაქსების თემას. გუშინ გავრცელდა ინფორმაციები იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს საპატრულო პოლიციამ დაიწყო დაჯარიმება ტაქსის მძღოლების, რომლებსაც რეკლამები აქვს განთავსებული თავიანთ ავტომობილებზე. ჯერ იყო საერთოდ არ უნდათ რეკლამა, დღეს უკვე ქალაქში გადაადგილდება ტაქსები, რომელიც მთლიანად რეკლამით არის შეფუთული. ეს რა თქმა უნდა მიუღებელია და ცდება იმ ვიზუალურ სტანდარტს, რომელიც ჩვენს მიერ იქნა გამტკიცებული. შესაბამისად, საპატრულო პოლიციის მიერ სწორად იქნა ჯარიმები გამოწერილი. 23-ის ნაცვლად საახალწლოდ თბილისელებს 33 ლარიან საჩუქრებს დაურიგებენ. სოციალურად დაუცველებისთვის განკუთვნილ საახალწლო კალათის ღირებულება დედაქალაქის მერმა მთავარის ეთერში გასული რეპორტაჟის შემდეგ გაზარდა. საზოგადოების პროტესტი კახი კალაძის იმ გადაწყვეტილებას მოჰყვა, რომლის მიხედვით ყველაზე გააჭირვებული ადამიანების სადღესასწაულო სუფრისთვის მხოლოდ ხორცის ერთი კონსერვი, მაიონეზი და ცოტაოდენით კბილეული იყო გათვალისწინებული. გაცილებით მეც ხარჯავს მერია გართობაზე, მაგალითად მხოლოდ კახი კალაძის საახალწლო ვიდეო მიმართვისთვის 125,000 ლარს გადაიხდიან. ჯამში კი საახალწლო ღონისძიებები და საახალწლო განათებები ბიუჯეტს 5 მილიონ ლარზე მეტი დაუჯდება. 33 ლარი რა არის? თავად რამდენი ჭირდებათ ერთი ჭიქა ყავისთვის, აი აქედან დავიწყოთ. ჩვენი შვილებისთვის ხო? ყოველ წელიწადს თოვლის ბაბუას ან ვირუსი აქვს ვერ მოდის საჩუქრებით. ან ავად არის. ან იცი რა სხვა ბავშვებთან წავდა და შენთანაც მოვა. იცით რატო ვატყუებთ? იმიტომ რომ არ გვაქვს საშუალება. დაიფერთ ხონ ცოტა ჯიბეები. დაამატონ 10 კი არა. კიდე 30. და ერთხელ მაინც 7 წლის განმავლობაში ჩვენ შვილებსაც გაუთენონ ნამდვილი ახალი წელი. ავიგებ მაგალითად კალათას, წავიგებ აქციაზე, დავდებ და მიკროფონში გამოვაცხადებ. კალაძემ და ივანიშვილმა გაიყოს. ნაძვისხებს მიდგავენ ახორია და ნაძვისხებს ჭამო.
ერთი ახალი წელი მოდის და ამაზეც მათხოვრობა დაიწყეს. ესე მათხოვარი ვარ მე? მათხოვრები ეგენი არიან რომ მე მაჭრიან და თვითონ მიჯებენ ჯიბეში ვერ გავიგე. პირის მობანასცა და კალაძემ და დაავალა გამგებლებს რომ 10 ლარიანი ასე ვთქვათ სასაჩუქრე პაკეტი დაამატეთ, თუმცა იმდენად გამოხრული აქვს ბიუჯეტი ყველა გამგეობას და აი თქლიფეს მთელი წლის განმავლობაში რომ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ წლის ბოლოს 10 ლარიც კი არა აქვს რომ დაამატოს სოციალურად დაუცველებისთვის. საკვების გარეშე კი შესაძლოა ძალოვანი უწყებებიც დარჩნენ. პროდუქტების შესაძენად გამოცხადებული 6 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების ტენდერი ჩაიშალა. კარაქს, შედედებულ რძეს, ვერმიშელს, მაკარონს, საქონლის ხორცის კონსერვს და სხვა პროდუქტებს ძალოვანი უწყებები უკვე გამარტივებული წესით შეიძენენ, რაც კორუფციის რისკებს ზრდის. ტენდერის ღირებულება იყო 6 მილიონი ლარის, ანუ უნდა შეეძინათ საკვები პროდუქტები, ეს იყო მაკარონი, ვერმიშელი და ასე შემდეგ, კარაქი და ასე შემდეგ. მაგრამ სამწუხაროდ ის არის რომ ტენდერები არ შედგა, ანუ არც ერთი კომპანია არ დაინტერესდა. იძულებული გახდება ყველა ორგანიზაცია სათითაოდ შესესეთ საგანგებოებიც და ჯარიც, რომ განახორციელონ აღნიშნული პროდუქციის გამარტივებული წესით შესყიდვა და გამარტივებული წესის შესყიდვა დღევანდელ ხელისუფლების დროს მოგეხსენებათ რომ ძალიან მაღალი კორუფციული რისკის შემცველი არის. ამერიკის შეერთებულ შტატებში შეერაღებული თავდასხმა მოხდა, დაღუპულია 6 ადამიანი. ინციდენტი ნიუ-ჯერსიში მოხდა. ცნობილია, რომ გარდაცვლილთა შორის პოლიციის ოფიცერი და 2 შეერაღებული თავდამსხმელია. სროლას ასევე 3 მშვიდობიანი მოქალაქე შეეწირა. პოლიციის განცხადებით მიმდინარეობდა დევნის პროცესი, დამნაშავეებმა გახსნეს ცეცხლი მოქალაქეების თანდასწრებით, რაც საბოლოოდ მსხვერპლით დასრულდა. ასეთი იყო მთავარი ამბები ამ დროისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით.